ელიტა-ბურჯში ამ დროისთვის მხოლოდ კომპანიის წარმომადგენლები იმყოფებიან. ქარხანაში შეჩერებულია ყველა ტიპის დანადგარის მუშაობა. კომპანიის 700-ზე მეტი თანამშრომელი უმუშევარი დარჩა. შეფასე ელიტა-ბურჯის საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას დღეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ყადაღა დაადო. 3.400.000 ლარამდე დაჯარემებული ელიტა-ბურჯის ტერიტორიაზე მუშაობას მხოლოდ დაცვის თანამშრომლები აგრძელებენ. დაჩერებულია ოფსეტური ბეჭდვის აპარატის მუშაობაც, რომლის გამოც კომპანია ელიტა-ბურჯი კოალიციაში შემავალი პარტიებისთვის უსასყიდლოდ გაწეული მომსახურების ბრალდებით დააჯარიმეს.